კაცი, ამ ხნის კაცი ვარ ძმო. ეგენი რა არის ერთი რა დადგენა ხანა მაინტერესებს ხო გედე რა არის ოჩაფეხ რა სიკვდილად მინდო არ მქონა ხანა მე აი ისე გვია მე ესე დგა. კიდევ რა ვქნათ ბიჭო რა ესე იგი ნოდარია დასულია. ბიჭი ვერ გამოდის გარეთ იმნაირი ამბავი იყო ცოლმა უთხრა გარდგაზე იყო გუშში წივილ-კივილი იყო მაი ვერ გამოვა ხან ტყუილი ამბავი. ჩვენ რა ვქნათ ახლა რა გავაკეთოთ ჩვენ? რა ვქნათ და უნდა დავლიოთ რა უნდა ვქნათ. ბიჭო მომისმინე ამევიდა კისერში დალევაც ბიჭო ყოველ დღე მაგის აღარ შემიძლია. რაცხა შევცვალოთ პატარა ცხოვრების წესი, ცოტა იმათ ვიყოთ რაცხა ჯამთელი ცხოვრების წესი, რა ვიცი რაღაცა მე ვიფიქროთ სხვა რამე. კაი, დოუშვათ, წევიდეთ აგერ უბანში კი აგვიშენეს სტადიონი და წევიდეთ ვითამაშოთ ფეხბურთი. მასი არ ჯობია, მერე შევგრიმოთ სასტამი ეგერ და პატარა ფეხბურთი იქნება თანგემერთობით, რაცხა ჯანმრთელობის ამბავია, იგია და ეს დამამთავრებია ბოლომდე ახლა. წევიდეთ, კაი, ვითამაშეთ ფეხბურთი. ფეხბურთი რო ვითამაშოთ ახლა იმას აზრი ხო უნდა მივცეთ, რაც აბა ახლა მაგიდის ქვევით გაძრომაზე ახლა იმას საქმეში არა ვარ ჩვენ მაგაზე რო ვითამაშოთ და უნდა ვითამაშოთ 20-იანზე თავისი დასაყოლებად, აბა, დედალი იქნება, იანი გოჯი იქნება, იქ შებიძგინებული. ბოლოს მაინც ვიწევს დალევა და ახლა რაღაცა ამევიგდო ელენთა და ვირბინო იქანი გამაგებია, დავლიოთ პირდაპირ არ შეიძლება? აი ვერ შეედავები, არის ლოგიკა. ყველანაირად. მე კაი მაშინ. აი, სად დავლიოთ ე? მაგაზე ვითამაშოთ ნარდი. აუ, აუ, უნდა ვათამაშო სახათულა. მაინც მე ვიგებ და მერე პირდაპირ გადავწყვიტე. ხელით გეთამაშები, აი. ვიზევნები? გამათელოს ბიჭო, მე ბოშობაში გამათელოს რომ მისახოდე, რა არის იაგანა გამათელო. ბიჭები, ბიჭო, რა ვახარ? ეს ბიჭო, ბიჭი კი არ არის. შენ ბიჭო ვერ გამოვალ აბა გარეთო იყო გუშინ ერთი ამბავი იყო და ბიჭო, რა მოხდა გეტყვი ახლა ჯიჯიკი? ტელევიზორს უყურებდი სახლში, ბიჭო, დივანზე ვიყავი წამოწვეული და შემევიდა, ბიჭო, ჩემი ცოლი რაღაცა სექსუალურად ჩაცმული ვარ შემოსულა ისე რა. ასე მოკლე კაბა ლიფი შემევიდა და შემეიტანა თოკები და მეუნება ახლა რომ წამოდიო ახლა იქანეო და საწოლზე მიმაბიო ხელები და ფეხებით მიმაბიო. რას მელაპარაკე მერე? რა მერე ბიჭო, ავდექი და მივაბი ახლა იმაზე, ეგ იმ საწოლზე ხელებით მივაბი, ფეხებით მივაბი და ახლა მეუბნები ახლა რაც გინდა ის გააკეთე. მერე რა გე? რა მერე გამევიქეცი ბიჭო მაგის და წამოდი ახლა დავლიო თორე მაგან გვეშვა წამოდი ბიჭო, წამოდი. ე ბიჭო, ერთი საბუდილნიკი. წამოდი.